ახაც აზრი აქვს სახეს, ახაც აზრი აქვს ენას. ხალხო, ასეთი რა გჭირს ამ ცხოვრების დედაც? რამდენი კლავი მოგჭრეს ქართული მიწის ზეცავ? ან როგორ უძლებ ამდენს, როცა ამდენ ბრალს ხედავ? ისევ ჩაგაცვეს ძაძა გუშინ გახდილი წამით, ვერ განუგეშეთ ვერა, დღესაც მოირგე შავით. არავინ დაფიქრდა არა, თუ რა უჭირდა მაგბიც? ადვილი არის კლავა, როცა დავკარგა გზახით. ცავ ღვთის შობლის მიწავ, როგორ მიიღებ განა? ბავშმა საკუთარ ხელით ცხოვრებას დაუსვა დანა. არ მორჩა ამდენი გლოვა წვიმა და სეტყვა ცრემლის, ლექსებით დაჭირება ვერ გაშლილ ყვავილების. აღარც აზრი აქვს სოხის, აღარც აზრი აქვს ენას. ხალხო, ასეთი რა გჭირს ამ ცხოვრების დედაც?